საუბრებთ მეტაფორებზე და ვეცდებით რაც შეიძლება ნაკლებად დაუტვირთოთ ეს საუბარი ჩვენ თვითონ მეტაფორებით. რომ უფრო მეტად იყოს გასაგები ჩვენთვის და მაყურებლისთვის. ჩვენი გადაცემის პირველი მონაკვეთის სტუმარი ცირა ბარბაქაძე გახლავთ, მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი, მწერალი, მოგესალმებით, მადლობა მოგახსენებით. მობრძანებისთვის. Მოდით დავიწყოთ საუბარი მეტაფორაზე. რა არის მეტაფორა? როგორ აღვიქვამთ დღეს თანამედროვე სამყაროში მეტაფორის მნიშვნელობას და რა ადგილი უჭირავს მას ჩვენს ყოველდღიურობაში? მოგესალმებით, საკმაოდ დიდი და რთული თემაა და მეთანხმებით. აი, ნიკამ დაიწყო საუბარი იმით, რომ არ დავტვირთავ მეტაფორებით საუბარს, ვარა და პირიქით ამაზე ვარ თქო, რომ რა შეიძლება მეტი მეტაფორა ვთქვა დღეს, ხო? მაგალითებისთვის. კი. მეტაფორა არის გადატანა. აი, მარტივად რომ ავხსნათ, საბერძნეთში დღესაც დადის ატვირთო მანქანა, რომელსაც აწერია მეტაფორა. ანუ ის არის პირდაპირი მნიშვნელობით, მას გადააქვს რაღაც. ზუსტად იგივე შეგვიძლია გადმოვიტანოთ უკვე ჩვენს ანუ მეცნიერებაში და ავხსნათ, რომ მეტაფორა ეს არის გადატანა ერთ რაიმე ნიშნის მიხედვით ერთი საგნიდან მოვლენიდან მეორეზე. ანუ წარმოვიდგინოთ, რომ ჩვენ უკეთებთ ერთ საგანს მეორე საგნის სათვალეს და ასე უნდა დაინახოს და აღიქვას სამყარო. ანუ მეტაფორული გადატანა ეს არის ერთგვარი ფილტრებით ყურება, ფილტრებში ყურება და ეს ფილტრები მუდმივად განსხვავებულია და მრავალფეროვანია და რა თქმა უნდა იწყება მეტაფორა. როგორც ლინგვისტი დავიწყებ ენიდან, იმიტომ რომ მეტაფორა გახლავთ ლექსიკის გამდიდრების საშუალებას. ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა, ენობრივ მეტაფორებს ყოველ წუთს მივმართავთ, უბრალოდ ამას არ ვერ ვაცნობიერებთ. მაგალითად, როდესაც ვამბობთ, რომ აი გადაცემა დაიწყო და გული ამიღელდა, ანუ ხელვა რა არის? ხელვა არის მეტაფორა, რომელსაც უკვე იმდენად გაცდა მისი მნიშვნელობა, ეს არ არის ცოცხალი შემოქმედებითი მეტაფორა, ეს არის უკვე სალექსიკონო მნიშვნელობა რო აქვს შეძენილი. ანუ ავღელდი ნიშნავს ზღვა ხო არა ვარ, მაგრამ რაღაც ნიშნით ეტყობა ზღვაც ვარ, რადგან ზღვისთვისება გადატანილია გულზე და ვამბობ, რომ გული ამიღელდა და სხვა უამრავი ესეთი მეტაფორები, რომლებიც ენაში გვაი სახელდება, მაგალითად ძალიან ბევრი სახელდების პროცესი ხორციელდება აი მეტაფორული წარმოების კონტექსტში. მაგალითად ატა ბალახა, მაგალითად საყურე, საფეხური, ვირისტერფა და ასე შემდეგ. ანუ ეს ყველაფერი ენაში, ანუ იმის თქმა მინდა, რომ მეტაფორა თვითონ ენის მეტაფორული ბუნებაშია ჩადებული. სოციური ამბობდა, რომ ის ეფუძნება ანალოგიის კანონს, ანუ რაღაცის მიმსგავსებას, რაღაცის რაღაცაზე გადატანას. და შემდეგ ენიდან მეტაფორა ვრცელდება მთელ ცხოვრებაში ყველგან და ყველაფერში. არ არის უბრალოდ დარგი, სადაც არ არის უბრალოდ მეტაფორა. ხო, ეს საინტერესო არ არის თარგიო და ჩვენ მაინც ყოველთვის ხელოვნებისკენ მივემართებით, როცა გვახსენდება მეტაფორა, ხო? ყოველთვის პოეზია გვახსენდება, ყოველთვის კინო გვახსენდება, ლიტერატურა ცხადია. რამდენად აი მეტაფორით აზროვნება დღეს ან რაღაცის გადმოცემა, აი 60-იანელების ქართული კინო ძალიან მეტაფორული იყო, ხო, პოეტური და მეტაფორული და დღეს ხშირად ვამბობთ, რომ ეს ენა თითქოს გაიცვითა დღეს და აღარ არის თანამედროვე ადამიანისთვის საინტერესო. რატომ ვამბობთ ამას და რამდენად მართებულია ასე საუბარი ხელოვნებასთან მიმართებაში, იმიტომ რომ მართლაც სულ უფრო და უფრო სიზუსტისკენ მიისწრაფის ხელოვნება, ხომ? აი რაღაცა კონკრეტიკისკენ. ხო, აი დავიწყოთ შორიდან, უფრო შორიდან. მეტაფორული აზროვნება, ეს არის შემოქმედებითი აზროვნება. და რა თქმა უნდა, თუ დაიშტამპა თქვათ ლიტერატურაში, ხელოვნებაში მეტაფორა, ის უკვე მან დაკარგა გავლენის ფუნქცია. მეტაფორა უკავშირდება ჩვენ თავისთვის მარჯვენა შემოქმედებით ნახევარსფეროს და აი მისი ჩაკვდომა და დაბლოკვა იწვევს სწორედ იმას, რომ ჩვენ ვამბობთ, რომ აი რაღაცა ეს მეტაფორები რაღაც ზედმეტად გვიშლის ხელს, იმიტომ რომ დაშტამპულია. სინამდვილეში ნახეთ, რას აკეთებს მეტაფორა.
მეტაფორა აღვიძებს ჩვენს ემოციებს, გრძნობებს, განცდებს. როდესაც მეტაფორას წარმოვთქვამთ, ის ჩვეულებრივი აბსტრაქტული ცნებებისაგან იმით განსხვავდება, რომ ანუ როცა ცნებებით ვსაუბრობ, უბრალოდ სახეები, შეგრძნებები არ მოდის, მაგრამ როდესაც ვსაუბრობ მეტაფორებით, მაშინ იღვიძებს გარკვეული შეგრძნებები, რომელიც თუ არ აგვაქვს გახსნილი მარჯვენა ნახევარსფერო, შესაძლოა ადამიანს ჩვენოს, რომ ეს არის უბრალოდ რაღაცა ფუჭმეტყველება და არ არის საჭირო, მაგრამ სინამდვილეში ეს არის ძალიან ძლიერი ზემოქმედების მქონე და ეს არის არა მხოლოდ ხელოვნების ყველა დარგში, არამედ ის გახლავთ რეკლამებში მეტაფორები, ყოველდღიურ გამოყენებაში, უბრალოდ ფსიქოლოგიაში, ფსიქოთერაპიაში, რომლის მიხედვითაც ერიქსონი მუშაობდა საერთოდ ამ მეტაფორების მეთოდით, იმდენად ძლიერია ეს ზეგავლენა მეტაფორული. და რა თქმა უნდა, მეტაფორა არ არის მარტო ერთი სიტყვა, ესეც არის. მაგალითად, რომ ავთანდილი ან ტარიელი არის ომი და მზე არის თინათინი, მზე თინათინი, არის ასეთი ერთი სიტყვა, ან მარტივი მეტაფორები, მაგრამ მეტაფორული შეიძლება იყოს არა მხოლოდ სიტყვა, ფრაზა, მეტაფორული შეიძლება იყოს მთელი ამბავი, ანუ მთელი იგავი. მეტაფორებია მთელი ბიბლია, მეტაფორა, ხო? რაღაც სიმბოლური მეტყველება, ერთს ვამბობ, ვგულისხმობ მეორეს, ანუ ვგულისხმობ მეორესაც. ამიტომ მიყვნა, რომ ფსიქოლოგები, რომლებიც აპირდებოდნენ მეტაფორების ზეგავლენას ადამიანზე, აგრეთვე სწავლობდნენ აი იმეტყველე, რათა დაგინახო, ხო? და როდესაც მეტყველებს შენ გინდა, არ გინდა, ვთქვათ, ერიქსონის პაციენტებზე დაკვირვების შედეგად ეს შემუშავებულია, ეს მეთოდი, და მაგალითად პაციენტი თვითონ ამბობდა თავის მეტაფორას, ვთქვათ, თავისი ტკივილი გადაქონდა რაღაცა ტიპის მეტაფორაში, რომლითაც ხდებოდა მერე ამისი ახსნა და ჩანაცვლება სხვა მეტაფორით, რომელიც განკურნავდა მას. მაგალითად, როდესაც ვამბობთ, რომ რაღაცა დავიღალე მხრებზე, დარდი დამაწვა, მეტაფორაა, ხო? გული დამეჭმუჭნა, ანუ გულში ჩამივარდა. აი მარტო გულის ფრაზეოლოგიურ მეტაფორებს რო ჩაუკვირდეთ, ისეთი სიღრმეებია: გულიდან ამოღება, გულში ჩადება, გულის მიცემა, გულის დათმობა, გულის ჩუქება, და ძალიან მრავალფეროვანია. რა თქმა უნდა, ესენი გახლავთ ფრაზეოლოგიური მეტაფორები, მაგრამ აი რა შეხება ამბებით და იგავების მეტაფორებს, ამას ჩვენ ბავშვებიდან ვისმენთ, როდესაც ბავშვებს უყვებით ამბებს, ზღაპრებს, იგავებს, და ამიტომ არის განსაკუთრებით 7 წლამდე ბავშვებისთვის განსაკუთრებულად ყურადღებით შესარჩევი ამბები, იმიტომ რომ თუ ცნობიერება ისმენს უბრალოდ ამბავს, არაცნობიერი ისმენს, იღებს მას როგორც ინსტრუქციას. და ხდება მისი ჩაშენება ჩვენს ცნობიერებაში. მე ცოტა მოგვიანებით მინდოდა ამაზე მეკითხა, მაგრამ რადგან ბევრჯერ ახსენეთ გული და პირველი მეტაფორაც, რომელსაც მიმართეთ გულს შეეხებოდა, ჩვენ ბევრი მეტაფორა გვაქვს გულზე, გულთან დაკავშირებული, მოკლედ. მაგრამ ასე არ არის ყველა ენაში. ენა გულისხმობს იმ საზოგადოების ხედვას ცხოვრებისა, რომელშიც ცხოვრობს. ენაში ცხოვრობს, ხო? საზოგადოება. ამიტომ საინტერესოა თითოეული ადამიანი და შესაბამისად საზოგადოება. ამიტომ საინტერესოა, როდის ხდება ერთი საზოგადოების მიერ დანახული გული და უშუალოდ ჩვენთვის საზოგადო, ან საერთაშორისო ამ შემთხვევაში მეტაფორა. როგორ შეიძლება, რომ სხვა კულტურის წიაღში აღსრდილმა ადამიანმა გაიგოს, არა პირიქით, გაიგოს, რას გულისხმობთ, როცა ჩვენ ვამბობთ, რომ გული ამომივარდა პირობით. რა თქმა უნდა, არსებობს უნივერსალური მეტაფორები. აი, რა თქმა უნდა, კონცეპტუალურია ეს მეტაფორები. კონცეპტუალიზაციას ახდენს ამ ენის მომხმარებელი, იმიტომ რომ ჰაიდეგერი არ ამბობდა მარტო, ჩვენც ვიცით, რომ ეს ენა არის ყოფიერების სახლი, ხო? და თითოეული კულტურა განაპირობებს აი ამ კონცეპტუალური მეტაფორების შექმნა გამოყენებას. არის ისეთი უნივერსალური მეტაფორები, ხა ეს შესასწავლია მაგალითად, მაგრამ გეტყვით აი ძალიან მარტივი მაგალითის მაგალითზე. ვთქვათ, მრავალ ძარღვა, დავარქვი მრავალ ძარღვა.
რატო, ანუ რა დაინახა ქართველმა, როდესაც დაარქვა ამ მცენარეს მრავალძარღვა? დაინახა მისი ფიზიოლოგია, აგებულება, ძარღვები, მაგრამ სხვა კულტურამ დაარქვა პადაროჟნიკ, ანუ გზის პირას. ხო, რატო? ერთმა დაინახა ადგილი და მდებარეობა, მეორემ დაინახა ფიზიოლოგია. ზუსტად იგივე შეეხება სხვა უნივერსალურ მეტაფორებსაც. ამიტომ არის რთული წესით თარგმნის პროცესი, რომ ერთი და იგივე კონცეპტი გადმოიცემა სხვადასხვა შინაარსით და მეტაფორით. ამიტომ შენ თუ შენი კულტურის მეტაფორები არ შეაშველებ თქვა თარგმანში, მაშინ ის შენი კულტურისთვის იქნება გაუგებარი. უნივერსალურ მეტაფორებში მოიაზრებენ კიდევ, აი არის მაგალითად ასეთი მეტაფორა, დროფულია. ხო, რა ხდება ამ დროს და თქვა კამათი ომია. იცით რა არის მნიშვნელოვანი და რატო აქვს მეტაფორას მამოდელირებელი ფუნქცია, ანუ ერთ შემთხვევაში ზეგავლენის და მეორე შემთხვევაში მამოდელირებელი. როდესაც ვამბობ, რომ დრო ფულია, ეს ნიშნავს, რომ ფულის ყველა თვისება და მთელი სემანტიკა გადმომაქვს დროზე. და რაც ემართება ფულს, ის ემართება დროს. მაგალითად, დრო იხარჯება, ფული იხარჯება. დრო ჩავდე საქმეში, ფული ჩავდე საქმეში. ფული შევიტანე ბანკში, დრო ვერ შემაგ ბანკში, ეგერთი ამბავია. და ასე შემდეგ. ანუ ინფლაციაც არ ეხება დროს. ხო, მაგაზე არ არის ერთგვაროვანი მოსაზრება მეცნიერთა შორის, როგორ აღიქვამდნენ დროს ადრე და ახლა როგორ აღიქვამდნენ. დრო არის დრო, თუ გავიგეთ, ანუ გავიგეთ, ვინა ვართ, საიდან მოვედით და სად მივდივართ. ამით იმის თქმა მინდა, რომ ამ ორ ერთ საგანს ან კონცეფტს, როდესაც მეორე სათვალით ხედავ, ეს უბრალო გადატანა კი არ არის. ანუ ხდება მათი სინერგია, შერწყმა. და ამიტომ არის რაღაც მოდელირებული რაღაც გადაცემები, ფილმები და ბევრი იდეოლოგია და ასე შემდეგ იყენებს ამ ხერხს, ანუ რაღაცას მეტაფორის სახით შეიძლება მოგაწოდოს ამბის სახით, რომელიც არ არსებობს, მაგრამ იმდენად ღრმად შევიდეს არაცნობიერში, რომ მოქცეს როგორც პროგრამა. აი, გული მეც მომხდა ყურში და გული და გულის გაჩუქება, ჩავარდა და ასე შემდეგ და როცა საკუთარ ემოციაზე საუბრობთ ან საკუთარ თავზე ფიქრობთ და მსჯელობთ, ძალიან ხშირად ვიყენებთ მეტაფორას იმისთვის, რომ გავიაზროთ, რაზე გვაქვს, რასთან გვაქვს საქმე. აი, რამდენად ადამიანი მეტაფორას იყენებს თვითშემეცნებისთვის და რა პროცესია ეს, რატომ მეტაფორით აზრება? თვითშემეცნება, ან მეტაფორის ერთი თავი ფუნქცია არის თვითშემეცნება. იმიტომ რომ აი, როდესაც ხდება გაცნობიერება, თუნდაც კულტურის მეტაფორების, ხო, სხვაგვარად უყურებს სამყაროს, ხო? აი, მაგალითად, ქალის გათხოვება. ანუ გათხოვება ხო მეტაფორა უნდა ათხოვო, ხო? ანუ ათხოვე. როგორია? არ არის კარგი. ან გული მოვინადირე. ანუ რა? ნადირია? და დაიპყარი, ხო? დავიპყარი. ანუ ქალი, ანუ ვაჟი, დავიპყარი, მისი გული მოვინადირე. ნახეთ, როგორი ველური მეტაფორები გვაქვს სინამდვილეში, რომელიცაც სიყვარულის აღსანიშნავად გამოვიყენებთ, ხო? და რა მნიშვნელოვანია ამისი გაცნობიერება, რომ შესაძლოა იქამდე მიხვიდე, რომ აი ამ მეტაფორებს და ამ კონცეფტით გამოხატულ ქმედებებს სიყვარულთან საერთო არაფერი არ აქვს. იმიტომ რომ თუ მოინადირე, შენ ხარ მონადირე და ერთი ნადირის მოკვლა არ დაგაკმაყოფილებს, ბუნებრივია. ანუ ეს ნადირი გაატყავე, ჩამოკიდე, მიირთვი და შემდეგი. ანუ ასე თია მონადირის ბუნება. თუ ჩვენ კონცეპტუალურ მეტაფორებზე საუბრობთ, მაშასადამე ეს მოხდება და ხდება კიდეც. ნუ თუ ისე უბრალოდ სიტყვათ არ ვიყენებთ მონადირებას. ასევე ხდება დაპყრობა. ანუ დაპყრობა რა? ანუ ქალაქი ხარ, უცხო ტერიტორია ხარ. ნუ რეალურად არის მეორე ადამიანი უცხო ტერიტორია. ესეც მეტაფორა. ესეც მეტაფორა. წახვები, დაიპყარი. ანუ მთელი სტრატეგია შეიმუშავე, დაგეგმე, ააგე. ანუ მოიხმე მეგობრები, რომ აი რაღაცა დაიპყრო, მაგრამ მაგ ცოტა რაღაც საშიშია, იმიტომ რომ შეიძლება თქვა შენ დაიპყარი, მაგრამ მე ყიფჩაღი გამოჩნდეს აგერ და შენი დაპყრობილი ან სულაც რევოლუციით დათარდეს, ყველა დიდი გადატრიალება მოხდეს. კი, და ეს მოხდეს ახეთის ყდება იქით მე და ქალი
წავიდა, ანუ ტერიტორია გაიპარა. ძალიან მნიშვნელოვანია კულტურის მეტაფორების, კონცეპტუალური მეტაფორების გადააზრება, იმიტომ რომ აი სტუდენტებშიც შემიჩნევია, რომ რაღაცა უი ხო, ეს ამას ნიშნავს, ანუ გათხოვება რა, ანუ გამოთხოვებაც, ხო? ანუ თუ მეთხოვდები, მე ვინა ვარ, ანუ საგან ვარ, რომელიც შეიძლება მე გაათხოვო და მე დაიბრუნო. თუნდაც მე უღლე. ან წარმოიდგენ აი როგორი მეტაფორაა, ანუ უღელი გადგას, ხო მაგარი, ანუ ხარი ხარ, ანუ აი უღელს ეწევი ჭაპას, იტანჯები რაღაცა, უღელი გადგას, ანუ რატო ასეთი რთული და მტაჯველი მეტაფორები? ხო შეგვიძლია უფრო მსუბუქი რამე შეგვეჩია ამისთვის, მაგრამ აი ეს რაც არის ჩაკირული არის ცნობიერებაში გამყარებული კონცეპტები, ძალიან რთულია მათი შეცვლა და ხშირად აღვიქვამთ, როგორც ეს უბრალოდ სიტყვაა, ეს უბრალოდ სიტყვა, ანუ ამაზე არ ფიქრობთ, რომ აუ მეუღლეს როცა ვამბობ, უღელში ვარ შებმული და რაღაცა სახრეს მიტყლაშუნებს ვიღაც. ამას არ ფიქრობ, ბუნებრივია, მაგრამ ეს ხო საფუძველი ხო ეს აქვს. ამიტომ მნიშვნელოვანია შემეცნებისთვის კონცეპტუალური მეტაფორების გაცნობიერება, გააზრება და ნუ ღიმილს მაინც მოგვრის და როცა ხდება გაცნობიერება, იქ მერე მთავრდება, ანუ თუ გავაცნობიერე, მე შეიძლება ეს სიტყვა გამოვიყენო, მაგრამ ხელა ზემოქმედების ძალა აღარ ექნება. აი ყველაფერი იცვლება, ხო, სამყაროში. იცვლება მუდმივად. მე ჩვენ ვცხოვრობთ ბევრ სხვა ამბავთან ერთად, ვართ პოლიტკორექტულობის ხანაში, ხო? როდესაც აი როგორც თქვენ სტუდენტებს ეხამუშებათ სიტყვა გათხოვება. და სრულიად ლოგიკურია ეს. იმიტომ რომ შეიძლება ადამიანმა თავი აღიქواس ნივთად, ან სხვა აღიქواس ნივთად. და უფრო და უფრო იშვიათად ხდება ეს ფორმა. მის სინონიმები გვაქვს და ვიღანებთ ამ სინონიმებს. მაგრამ აი ჩაკირულიაო თქვენ ბრძანეთ ჩვენს ცნობიერებაში. როგორია აი ამ ჩაკირული მეტაფორის ცვლილების პროცესი? რაღაც რასაც ასე ხედავდნენ ამენაზე მოლაპარაკე ადამიანები წარსულში, მაგრამ ასე აღარ ხედავენ დღეს ადამიანები. როგორ შეიძლება რომ შეიცვალოს? არ ვიცი, მაგრამ არის აი ჯეზი თაობას, აი რაღაც უფრო სხვაგვარი დამოკიდებულება აქვს ყოველგვარი გამყარებული კონცეფტების მიმართ და მათ შორის ამის მიმართაც. უფრო აი აუცილებლად განათლება ცოდნით და გაცნობიერებით პირველ რიგში და ხარ ვიტყვი რომ 40 წელი უნდა ვიაროთ, ანუ შეგვიძლია 4 საათში გავაცნობიეროთ, არ არის საჭირო დროისი აჩქარდა რომ შეგვიძლია ეს გაცნობიერების პროცესები წავაჩქაროთ, ხო? და ბუნებრივია ამაზე უნდა ვილაპარაკოთ, ამ შესახებ უნდა იყოს დიალოგი, საუბარი, გამოთქმა, განსხვავება, ამაზე არ საუბრობთ, ანუ როდესაც ვსაუბრობ ლექციაზე გასაგებია, მაგრამ მე ხომ იმ ვიწრო ჯგუფთან ვსაუბრო. ძალიან საინტერესო იდეები უჩნდებათ და სტუდენტები ამბობენ, რომ აი სრულიად განსხვავებულად ხედავენ სამყაროს, იმიტომ რომ შეიცვალა რაღაცა კონცეპტუალური აღქმა, მეტაფორა შეიცვალა, ხედვა, აი თითქოს რაღაცა აი გამოვიდა ციხიდან და სხვანაირად ხედავს სამყაროს და ეს ეხება ყველა მეტაფორა, აი რაც გამყარებულ, აი ამ გამტკიცებულ და ცნობიერებაში ჩაძირულ აი ამ მეტაფორებს, რომლებიც როგორც მეთევზეებმა აკეზით უნდა ამოვიყვანოთ, სხვა შეს აი თევზეო вот ერთ-ერთი მეტაფორა, ხო? კრაშობა, შებმა, დაბმა. Ну, а დაბმა, ეხლა გამრა. დააბი და მე რა, გადააბი თუ მე გაუში თუ რა ვქენი? აუში. აუში. დააბი, დააბი, მაგრამ აიშვა, მოკლეზე დააბი, მაგრამ აიშვა. ხო, ну, აი და მე ღიმილი და ანუ ეს არის სიყვარული. და ან ჩვენ მინიმუმ სიყვარულთან დაკავშირებით ამ ტიპის მეტაფორები არ უნდა გამოვიყენოთ, ხო, რაც. ხო, მაგრამ ვიღენებთ. იმიტომ რომ ჩვენ თვითონ ვართ, ნახე, მეტაფორები საიდან მომდინარეობს? ან მე ხელოვნურად რაღაცა ვთქვა, ის კი არ გამტკიცდება ცნობიერებაში. ანუ ასეთები ვართ და რატო ვართ ასეთები? იმიტომ ვართ ზედაპირულები, იმიტომ ვართ ზედაპირზე და უბრალოდ ჩვენ ვართ ენობრივი ადამიანები, ახლა გავხდით ციფრული ადამიანები და საერთოდ არა ვართ ადამიანი მგრძნობელი, შემგრძნობელი. ანუ საიდან ვლაპარაკობთ რაღაცა აქედან სიტყვებს ვისვრით მარტო, აი ან აბსტრაქტულ ტერმინებზე ვართ მიჯაჭული და სიტყვას არ ახლავს განცდა.
აი განცდებით სავსე სიტყვა მეტაფორა ისე განსხვავდება ჩვეულებრივი ინტელექტუალური სიტყვებისგან, როგორც მაგალითად ოკეანის ზედაპირზე რო ყინული ფარფატებს ზედაპირზე და მეორე აისბერგი როა და შეუცნობელი როა უფრო მეტად, იმიტომ რომ ჩვენ დავკარგეთ ადამიანებმა ინფორმაციის არაცნობიერად გაცვლის შესაძლებლობა, რაც ხდება ადამიანებში, იმიტომ რომ არ ვართ ჩვენ ჩაკეტილი სისტემა ამას მეცნიერებაც ასაბუთებს, რომელიც ანუ შემოსაზღვრულია სხეულით და იმის იქით მის ცნობიერება არ მიდიოდეს, ხო? ჩვენ ყველგან ვართ, სადაც შეგვიძლია რომ ვიფიქროთ, ანუ რაც შეგვიძლია რომ დავინახოთ. ამიტომ, როდესაც ეს შეგრძნებები არის დახშული და გვჭირდება დღისკოდი იმისათვის, რომ ეს შეგრძნებები გავხსნათ და გრძნობიარე ადამიანი ამოვიყვანოთ ზემოთ, რომელიც იმალება ამ კონცეპტუალური სიტყვების მიღმა და საერთოდ დაკარგულია მეტაფორას რა წარმოქმნის. მეტაფორა იბადება განცდათა ზღვარზე და შენ გაქვს ისეთი დაშტამპული განცდები, რა მეტაფორა უნდა დაიბადოს? ანუ შედიხარ გამოქვაბულში, გამოდიხარ სადღაც, მერე ისე უბრუნდები, მერე შედიხარ, ანუ ვერ ვანგრევთ ამას, ანუ და ამ ყველაფერს ჭირდება ვარჯიში და ბოლოსკენ გასწავლით ერთ-ერთს. ძალიან საინტერესოა. აი თუმცა დაშტამპული ახსენეთ აზროვნება და ეგრევე პოლიტიკური მეტყველების მანერისკენ წამიყვანება და რამდენად პოლიტიკურ ნარატივში არსებობს მეტყველება? ყველაფერში არსებობს. ახლა როდესაც შალვანა კაშკაშვილი ამბობს, რომ ესე იგი ავატყოფი კენგურუ ვერ გადაახტება, ისეთი ის იყო, ანუ ესეც მეტაფორა, ანუ კარგია ცუდია არ აქვს მნიშვნელობა, მაგრამ მეტაფორა, ანუ მეტაფორაც განისაზღვრება იმით, ანუ შენ ცნობიერება როგორ ხედავს სამყაროს, გარე სამყაროს და როგორ აღიქვამს მას, ანუ ის ვლინდება სიტყვებში, იმიტომ რომ ნახეთ, რობერტ ფროსტი ამბობდა, რომ როგორ წელება ლექსი და როგორ იქმნება მეტაფორა. ან ჯერ პირველად იყო განცდა ამ შემთხვევაში. აი, როდესაც ეს განცდები შენში გროვდება, შენ სიტყვა არ აქვს. პოეტს იმწუჩი სიტყვა არ აქვს და ის იწყებს ძებნას, ეს ღრმა შინაგანი ემოცია, განცდა, შეგრძნება, როგორმე ჩაასახლოს იმ სიტყვაში, მეტაფორაში, რომელიც რაღაცნაირი კოდი იქნება იმისათვის, რომ როდესაც მკითხველი წაიკითხავს, ეს განცდა მივიდეს მასში, გადავიდეს მასში. ამიტომ, ანუ გადადის ჯერ განცდა, გადადის სიტყვა მეტაფორაში, ან მე ამ პოეზიის ნიმუშს მეტაფორას ვკითხულობ ჩვენ და მან როგორც კოდმა უნდა გახსნას ჩვენი შეგრძნებებისკენ გზა, ისეთი ვიზუალური, აუდიალური, კინესთეტიკური სახეები და შეგრძნებები უნდა წამოვიდეს, რითაც ავსია ფროსტის პოეზია, რომ მე რაღაცა ღრმად შეუცნობელ და სხვა სამყაროში გამიყვანო. ხიდია, ზუსტად, ან იმიტომ რომ როგორც ანუ მეტაფორები არის ხიდი, ენა არის ზოგადად ხიდი, უბრალოდ მეტაფორული აზროვნება, ეს არის უფრო მაღალი აზროვნება, ვერ ვიტყვი, ანუ ინდუქციური, დედუქციურიც საჭიროა, ხო? მაგალითად, ჩვენ ვიცით რა არის ინდუქცია, დედუქცია, მაგრამ არ ვიცით რა არის აბდუქციური აზროვნება, ეს არის მეტაფორული აზროვნება. აი ინდუქციური, დედუქციური აზროვნების დროს აი ეს მაგალითად სოკრატე, ადამიანი მოკვდავია, სოკრატე მოკვდავია, სოკრატე ანუ ადამიანია, ხო? ახლა ვიღოთ მეორე, ანუ ადამიანი მოკვდავია, ბალახი მოკვდავია, ადამიანი ბალახია. აი ეს არის მეტაფორული აზროვნება. აი ანალოგიებით აზროვნება ხდება, ისე როგორც ანუ ჩვენი აზროვნების მაღალი ტიპია, მან წამოს და ეს თქვა, ანუ სხვა ფორმატია მეტაფორული ცნობიერება, ეს არის შემოქმედებითი ადამიანის მახასიათებელი. ამიტომ სკოლებშიც და უნივერსიტეტებშიც უფრო მეტად ჩვენ ვავითარებთ ან ლოგიკურ ანალიტიკურ აზროვნებას და უფრო ნაკლებად აი ამ აბდუქციურ მეტაფორულ შემოქმედებით აზროვნებას და რა ვიცი, სული ქთავარ მიმართული, რომ როგორმე ეს შემოქმედებითობა როგორც ვულკანი ამოიფრქვეს ადამიანთა ყოველდღიურობაშიც, რა თქმა უნდა. საქართველოს იმდენი პოეტი ყავს, მე მგონი მაინც. ხო რა, მაინც ზოგი ანუ მარგა წავიკითხოთ, ყველა არ დაწავიკითხოთ. უცვეთი გაცვეთილი მეტაფორა ახსენეთ. და გაიცვითა, იმიტომ რომ თავის დროზე კარგი მეტაფორა იყო. ახლაც კარგი მეტაფორაა, მაგრამ ხო, ძალიან დიდრა ლექსიკა გული აღელდა მორჩა, დარჩა. მაგრამ აქ არის ორი საკითხი. ერთი, როგორ შეიძლება ამ შემთხვევაში ავტორმა გაცვეთილი მეტაფორა მოგვაწოდოს, როგორც უცვეთი მეტაფორა, იმიტომ ეს
ნამდვილად ვხვდები მთლიანად ოსტატობაზეა დამოკიდებული. და მეორე, არსებობს თუ არა უცვეთი მეტაფორები, ანუ ისეთი მეტაფორა, რომელიც ცოცხალი იყო მაშინაც, როდესაც გაჩნდა ჩვენ საქმეში, ჩვენ წინაპრების საქმეში ამ შემთხვევაში, და ისეთივე ცოცხალია დღეს. არა, მეტაფორა თუ დაიშტამპა, ის უკვე დაკარგა ახალ მგრძნობელობა. შეიძლება რომ გარკვეულ კონტექსტში ის გამოვიყენოთ და სხვა მნიშვნელობა მიეცეს, მაგრამ ან კონცეპტუალურ მეტაფორებზე ვამბობ. ანუ აი წარმოიდგინეთ, შემოქმედი ადამიანი შეიძლება იყოს ერთი და იგივე, როცა შენში დრო მიედინება. და ეს დრო რომ მიედინება, ენერგია იცვლება. და ენერგია რომ იცვლება, შენ ისეთი აღარა ხარ, როგორც ამ სტუდიაში შემოსვლამდე იყავი. შესაბამისად, თუ შენ თავს აიძულებ და თუ მე შენ ამბობ, რომ არა მე ისევ ისეთი ვარ, რაღაც მაინც იცვლება, იმიტომ რომ არა ვართ ჩვენ მყარი სტრუქტურა. კვანტური ფიზიკაც რომ მოვიშველიოთ, იმის მიხედვით არ არის ადამიანი მყარი სტრუქტურა, ყველაფერი იცვლება და შემოქმედებითობა და სპონტანურობა ქმნის ახალ ცოცხალ განუმეორებელი ელფერის მეტაფორებს და ამის ბევრი სავარჯიშო არსებობს, მათ შორის ფსიქოთერაპიაში მიმართავენ და მე ახლა მინდა გაჩვენოთ, შეიძლება გაჩვენოთ? ჩვენ ველოდებით. ხო, აი მაგალითად არსებობს ასეთი კიდევ ბავშვებისთვის შემოქმედებითი უნარების განსავითარებლად მეტაფორული ბარათები, რომლებსაც იყენებენ ფსიქოთერაპიაშიც ფსიქოლოგებიც, ოღონდ მე ვიყენებ როგორც შემოქმედების გაღვივების საშუალებას, არ ვიჭრები სხვა დარგში ამ შემთხვევაში. აი ეს უბრალოდ მე ვარჩევ ხოლმე ჩემს იმას, რომ არ მაქვს დაბეჭდილი, მაგრამ რაც დაბეჭდილია, იმას გიჩვენებთ. მაგალითად, აი ესეთი მეტაფორული გადატანა ჩვენი ფანტაზიების და შეგრძნებების გასაღვიძებლად. მაგალითად, თქვენ ირჩევთ აქედან, აქ არის ყველგან კარი, აბსოლუტურად ყველა არის კარი. თქვენ ირჩევთ ერთ-ერთ კარს და ამას უყურებთ როგორც ადამიანს და ახასიათებთ მას. თქვენ ვერ წარმოიდგენთ, რომ როგორი ტექსტები მოდის ახალგაზრდებიდან, ბავშვებიდან, სტუდენტებიდან. აი საერთოდ მოთხრობებს იწერება, ნოველები იწერება, აი რაღაცა დეტალი, რომელიც მათთვის კონცეპტუალურია, მაგრამ დავიწყებული აქვს ან შემოქმედებითია და გაღვივება უნდა. წამოედება რაღაცა ამ მაგალითად დაკეტილ კარს, გადარაზულ კარს, ან ყვავილებიან კარს და ის იწყებს, თქვა, ფსიქოლოგიაში ეს არის შინაგანი პროექცია, ანუ ყველაფერი პროექცია და გამოდის გარეთ და ამით ბევრი რამის ახსნა და დანახვა შეიძლება. ხო, შემოქმედებითი აზროვნებისთვის ეს არის ძალიან სახალისო სავარჯიშოები, რომ აი შექმნა პატარა ესეები, მოთხრობები, ნოველები და თუ გიდათ მოსინჯეთ. მოსინჯოთ. აი ალალბეთზე ავიღებ, ვერ ვხედავ. ეგ შეიძლება. ეს კარი არის ადამიანი. და ძალიან უფანტა ფანტაზიო კარი შემოხდა. მოჩუქურთმებული, მაგრამ არა, ეგ ადამიანი. კიდე ხა ილაპარაკი ძალიან როგორია ეს ადამიანი? ფანტაზიო როგორც მოგახსნა. ბატონო, ნიკა შენი კარი ძალიან თბილისური კარია. არ გასწის საერთოდ. არა, ადამიანი. ხო, ხო. ვინ ცხოვრობს? ანუ როგორი ადამიანი ცხოვრობს ამ კარს მიღმა? როგორი ცხოვრება? აი, ორი ბოქლომი როადეს. ჩაკეტე, როგორი ცხოვრება აქვს? სად ისვენებს? რა აქვს ჰობი? ანუ ფანტაზია რაც შეიძლება მეტი კითხვები არის ამისათვის და უსვამ ხოლმე ახალგაზრდებს და ეს კარი ეს ადამიანი გარედან უფრო საინტერესო ჩანს ვიდრე შინაგანად. არა და პირიქით შეიძლებოდა რომ ყოფილიყო. არა პირიქით ეს სხვა ადამიანი რომ ნახავს მე მაინც დაგეთასვები ნიკოშ რომ ეგრეა. ეგრეა ხო? აი ეს იქნება ძალიან საინტერესო. და თქვენ ვიცით რომ თქვენ თავზე საუბრობთ ამ დროს. პროექცია თქვენთანაც არის. კი, არ არის გამორიცხული რომ მართლა ეგრე იყოს. აი, როგორი ღია კარია, აი. აჰა. აი, ეს რაზე მეტყოლებს, რომ სრულიად ღია ვარ ყველანაირი. მე ეს რო გაიგე იმის მერე. მეტაფორებისთვის აბსოლუტურად ღია. ნუ მოკლედ დამთავრდა. რა ძალიან სახალისოა და საინტერესო და თან აი რაც უფრო უნდა მოსინჯო შენ ბავშვი. რაც უფრო პატარა ასაკშია ახალგაზრდა, ანუ მით მეტი ფანტაზია მოდის.
და აი ეს რო პროფესორებს დაუდო, შეიძლება ძალიან ბევრი ფიქრო და ბევრი რაღაც გაზომონ. არა, ნუ ეს ნუ იყო სპონტანური აქტი, რაღაცა ემოციას წამოედო და წამოვიდა აი რაღაცა არაცნობიერი ნაკადი ზოგ შემთხვევაში და არის ძალიან საინტერესო შემოქმედებითი აზროვნების განსავითარებლად. ვერ გეტყვით რომ ძალიან კმაყოფილი ვარ მიღებული შედეგი. არა და იმ მოსაზრებით რომელიც აგერ ჩემს პარტნიორს ამ შემთხვევაში ჩემზე აღმოაჩინა. არა, ესე როგორც მე ჩემთანზე ვსაუბრობდი. მოკლედ ასე თუ ისე ამ ყველაფრის გაანალიზებისთვის და ჩამოვებისთვის ძალიან საყვარელი ფისოები. აჰა, გადასაკეთებელი. ნიკა, მაგრამ ძალიან სახალისო. სახალისო არის ნამდვილად. აი, მე ასეთ კარას ხედავ ასეთად და არა ორი ფისუნია ყავს კიდე საყვარელი ყვავილები და ყველა. აი, შეიძლება ეს იმიტომ რომ დაბალ თუ შეფასება აქვს. რატო ნიკოს? არა, მე რა ვიცი რატო, იმიტომ რომ ჩემ ფსიქოპორტრეტის ნახატვამდე რეკლამა ვნახოთ, დიდ მადლობას მოგახსენებთ. მოგზანებისთვის ცირა ბარბაქაძე გახლავთ ჩვენი გადაცემის პირველი მონაკვეთის სტუმარი, რომელმაც ბევრი რამ გვითხრა მეტაფორების შესახებ, კიდე უფრო მეტი ჩვენზე. დიდი მადლობა მოგზანებისთვის და საინტერესო საუბრისთვის.